ესე იგი გოგოებო, გუში რასაშინლად ვიყავი? რასაშინლად ვიყავი პროსტა. ვერც კი წარმოიდგენ რა დღეში ჩამაგდო ამ საზიზღარმა. მან შედმეთ მოჭამამ, მაგრამ აი ხო იმდენად ზედმეტი კი არ მიჭამევი შესაშინლად ყოფილიყავი. სტაყნჯად გადაეჩვია ჩემი ორგანიზმი წარმოგიდგენიათ. თან ახლა ხომ მიყოლებული იყო ეს, რომ წარმოიდგინე მარტო ამ დღეს კი არ იყო დამიგროვდა, იმიტომ რომ ჯერ ესე იგი ციკლი დამეწყო და ერთი დღე ზედმეტი ვჭამე. მე დანარჩენი დღეები ზედმეტი არა, მაგრამ შემანაშუნებებს ვჭამე. ეგეც მამძიმებს ხალხო. არ ვიცი რა მეშვილება. ხო, მე ახლა ეს შეხვედრაზე ვიყავით 15-ში და კარგად ვჭამე ხინკალი, პრალინე და მთელი ამბები. ხო და მე ლიას დაბადების დღეზე ტორტი რო ვიყიდეთ. ეგ ტორტი ვჭამე, აი ესე უაზროდ არ მომწონს, არ მინდოდა და აი მაინც ვჭამე და მე საღამოს ვჭამე კიდე ისა არა, მე მაგ დღეს კი არ ვიცახი, მე ჩემ თავს რო შევუკვეთე 19-ში ტორტი ხო, ეგ ტორტი ხო ვჭამე. მე საღამოს ვჭამე მაკარონი ხორცით, ძალიან გემრიელი ფილე მქონდა, მაგრამ აი მაგის მე დავჯექი და პური და ყველით ვჭამე, თან გამხმარი იყო ის ლავაში, ის ზედმეტი იყო და რისთვის ვჭამე საერთოდ არ ვიცი. რაღაცას უყურებდი და ხო იცი როგორ იცის ჩაყოლიება. და მე რო ვჭამე, კი ეს რაღაც მინდოდა და დანაკლებული ხო ვიყავი და ნუ კაი და თორნიკეს დაბადების დღე და აი რამდენი დღე და აი გეფიცებით რაღაცას რო შევჭამდი, ეგრევე მუცელი საშირო ტკივილს მიწყებდა, აი გუშინ რა ვჭამე. დილას ყავა დავლიე, მე ყავასთან სამი ბალიშის შავი შოკოლადი ვჭამე, მე ის კარტოფილი, მოხარშული, ვაიმე როგორ მესიამონა, ერთი დიდი, ერთი ისეთი პატარა იყო, ეგ ბულგარული და კიტრი პამიდურის დანახვაც არ შემეძლო დაჟე. ყველი და საღამოს ორი მოხარშული კვერცხი, ხლებცი, პურის დანახვაც და წიწიბურა და გული მერეო და ხლებცი, ისა ალუჩა ვჭამე, გარგარი კი არა, ჭერამი ლიამ რომ მოიტანა, ეგენი ვჭამე, ყავა, კიდე რაღაცა ვჭამე და არ მახსოვს. აი ეს რაღაცები რა. ანუ და რო ვჭამდი თუ არა, ეგრევე უკვე ცუდად ვიყავი რა. ანუ ნებისმიერ ყველაზე მსუხა მოხარშულ კვერცხს და მოხარშულ კარტოფილს რო გაცდავს ცუდად იგრძნობს, იქ ცუდად არის აქ. ხო და ძალიან მიხარია, ანუ ჩემი ორგანიზმი გადაწყობილია სრულად და ძალიან მინდოდა კიდე გუშინ ხაჭო და მაწონი ვიყიდე გუშინ და იმედია დღეს მენდომება. და გამაგროთ აქ. აი ასე. ეს გავდეცხოთ ეს ჭიქა. ხო და კიდე მინდოდა წყალი, სასწაული ოდნობის წყალი დავლიე გუში, მე არ ვიცი, აი მთელი დღე დავდიოდი და ვსვავდი იმ ბოთლით რა ვუყავინე და ის ბოთლი. ხო ეს ბოთლით უფრო აი ბოთლით უფრო ადვილად ვსვავ, ვიდრე ისა ჭიქიდან, არ ვიცი. თუმ საბურ. ესენი ალბათ ვერ დასვენდება. შრალებია. ხო და აი ესე ხალხო. აი ესე. ამაზენად მომი გადახდა უნდა ვალსაო. ხალი დავიდე ჩემი ორგანიზმის ეს საშინელი საჭმელი. და აიცი რა მასხოთებს და რა აი მშოკავს აი საშინლად წარმოვიდგენ რას, აი ხო იყო პერიოდი, რომ ყოველ დღეს თუ ესე ვიყვებებოდი, ანუ ოდენობა კი არა ესეთი საკვებით. Hey, yeah,
არის მეგონა აღარ იყო დღეს მაქის ფილე გუშინ ღამე ვიყიდე იქაც სალადობით რო გავყევი და ესა აი ამ საზღარ კაც აი ამას არ უნდა ბავშვი შოკოლადის ფილა ეყიდა და მაღაზიაში წასულიყო ანუ მოდიოდა პურზე და მაღაზიაში არ მიდიოდა მაღაზიაში რა მინდა ზაგა პური ხო და ევას კიდე უნდა და შოკოლადი ვახტი გაიქანა მეტრო ნახევრიანი ხო და შოკოლადი უნდა და ელოდებოდა ხო და მე აი ესე წამოვედი იძულებით ესე რო იარაღი და პალონუ დამწინი ხატო კაკაპიცი ეს არ ქონდა მსაბსი ესე იგი ცუდად ვიყავი დღეს დღეს საჭმელს ვერ ვჭამდი ამერტამერია ყველაფერი ძლივს საღამოსკენ გამოვკეთდი ვერაფერი ანუ მოხარშული კარტოფილი ვჭამე მე კვერცხი ვჭამე აი ცოტა ტკბილიც ვჭამე რაღაცები მაგრამ მე რა ცუდად ვიყავი ესე იგი ესე არ უწყენია შემცარაფეს ანუ როგორც ნახშირს ყალი და ცხიმი თავი არ მოგკვეთოს რამე ტაროსი ტაროსი ასე დიდი ალბათობით დაკეტილი იქნება ის 11-მდე ლავაში ლავაში რაღაც დროის ლავაშია ვინდომაი ხალხ ვიღაცამ კარტოფილი შეწვა ღმერთო აქოს სანაგვე მოგონა რამე იწვაო მე აქ მარტო არ გამვივლი ღამე გიშტი ესა რო ვაყიდინე რა ვიცი ლავაშის საყიდად მიდიოდა და რომელი სალავაში ეგულებოდა ღამის 11-ის ნახევარზე თუ 10-ის ნახევარზე 11-ის ნახევარზე ღია მე არ ვიცი აი ხათ საერთოდ აი ერთი გრამი არ მაქვს სიმშირის ქრომა ხშირად ძალიან კაი მაგითია წონაში კლება რომ ანუ გადაეწყობა ორგანიზმი ხვდები გაარჩევს უკვე რა არის კარგი და რა არის ცუდი რა არის ბევრი ზედმეტი კიდევ მაგალითად ვიღაც ადამიანისთვის ეს ჩვეულებრივი რაღაცა იყოს და შენთვის ზედმეტი უხსნობ ხვდები არის საოცრება. აჰა. ეხლა რა მინდა? მახსოვს რა მინდოდა? ყავის მოდღება მინდოდა ალბათ, ხო? ასაც გავეცხოთ. ყავა მოვიდუღოთ. ბონანი, ბორანი, არაფერი აღარ მაქვს კაბილეულობა, ამას უნდა გავიდე გავიფსო ჩემი თარო. უნდა მქონდეს, სულაც რომ ეხა ვერ ვჭამო, როცა შევჭამ, უნდა მქონდეს აქაურობა რაც გავს ხმეთ. მე რო შევჭამ დავლებ და ყველაფერი მე გავწმენთ. ანუ არ ეტყობა, მაგრამ აი შეფებია იმისი. არ ვიცი რა იყო შემწვარი. ვინ რა შეწვა გუშინ. მე არაფერი შემიწვია და ღამე შეწვეს ალბათ რამე. მაგრამ ტაფარა ისა მაკარონი ევასი მე შევწვი. ეს ვიძახი ვაბრალებ. ტაფარა არის ჭუჭყიანი, ვინმეს რო რამე შეეწვა, ტაფაც ჭუჭყიანი იქნება. მაგაზე გამახსენდა. ასე. შაქო.
შაქარო. X გრამს ყრის სტაბილურად. წყალი მინდა. მე რას მეჩავსხა? მე ჩავსხავ გამოვრეცხავ თან. Thank you. Us. Awesome. რომელი მიჩავყარე ხალხო კოლსით? ეხვიწები. ამეთი. ყორანი, დედიკოსი ყორანი, როგორ გდიერთი. ედი პროტო დაგანა. ბონანი, დედაჟი, ბონანი. Aese. Adordi ძირფასო, adordi. და ეხლა გადმოვა. აი, გამოვიხედე და წამოვიდა უკვე. ეს. ახლა რა მინდა, რა შევჭამ ყველს. ყველი არის ხო გამომი ჩემი არსობის. რამდენი ხანია ეს ყველი მაქვს? რამდენი ხანია მაქვს? ალპური. ეს გუში რუსთავიდან ჩამოიტანეს. ეს ხალხო. ეს რა არის? და ეს არის პეჩენიას გუშონით. ვაუ. ეს ყველის პიცა.
ეს ეს გადაიბერდე. მგონი ყემალია, შემრიელი. ეს ხაჭაპური. ეს ლობიანი. ბუშმალა ეჟღერად. ახეთ ხიდან დაკრეფილი ღმერთო. დიდად მე რო გითხათ ვაფლების მოყვავილი არ ვარ, მაგრამ ძალიან კარგად გამოიყურება. და მაინტერესებს, რამდენი კალორია აქვს. 100 გრამზე 520. ნახოთ, რამდენი გრამია. ეხაც გული მერე ვახალხო. გჯერათ. აი ამის შეჭმას ვაპირებდი გუში. ეს არის დაჭენი ტორტიდან. ეხა ეს რა არის, ხო? ხო და ის 3 გრამი იყო? 53 თუ რაღაცა. აი ეს. ერთი წარმოიდგინე просто. ერთი არ მინდიხარ დავაი აქედან. ისიც მეყოფა რაც გჭამე თქვენ დღეებში. Okay. წოლიერ დავდაყირა კალებო. პანჯარა მინდა რომ გამოვა, ოღონდ ეს უნდა გადავკვანძო მაშინ. გადავკვანძავ გულის გარებს, რომ გულიდან არ გამექცე. ნანა. აქ თვალები მოციმციმე. ეს. დაგალავთ. წავა ეხა ფრიალი აქ. დათვიგიზით აქ გინაცვალეთ. ეს მაიკა. რომ გულიდან არ გამექცე. აქ თვალები მოციმციმე. დღეს უნდა გამოვცვალო თეთრეული და გავრეცხო. კარგი მზიანი დღეა და უცებ გაიშრება. მაგრამ ეხლა ჯერ აი ესე გავასწორებ ცოტათი რომ აი ხო ვაფშე იქიდან არაფერი არ ჩანს, მაგრამ ვერ ვჭდები ხალხო. ესეც რაღაცა ის არის, ხო? ადრე ძალიან კარგად ვჭდებოდი. ესეც იმასავით არის ყვებასავით. აღაზას რომ მიეჩვევი კარგს. მე ანსხვავებ რა არის. რომ გულიდან არ გამექცე. და შემოდი აქ და ჯექი. რატოა ჩახტილი ეს საწყალი? აქ ის მიდე შემინებდები. ასე და ხა მოვიტანებ. რაც უნდა ვსჭამოთ.
აბა გამშვიდა მისა ყველას საბაგიროელი კლუბი კაფე რაღაცა ნიტო ვერ ვაკერებ ეს დღები ყავაზე რატო ვერ ხვდები აბა ეს ვაფლი როგორია Zan. Вообще суперია. Сангая. Вау. უსომობამდე გემბიელია. გუში მინდოდა. რაიმე სუპი გავაკეთოთ, ხო, ფიქრობდი. არა მე ვინც მიცნობთ იცით, რომ სუპებს საერთოდ ვერ ვიტან. მე ვიერთებ დასატანე, შემინჭირა. საწყალი 4%-ზე. აი, თავის დაბანვა და ტანის დაბანვა შემზღუნდა რასაც. კაი, ხლა არ გაგახსენო იქაურობა. სადაც იქაურობა თუ არ ჯობდეს, აი ასე. რა ჯობია ზაფხულ ზამთარში ტაშს წაყუდემა. არა, ზაფხულში. გადავიდე და მორჩით გამოდი. ტაშტი? წმინდა ცალკე კილო, ცალკე იზინა. თავს დაიბან, ტანს დაიბან, 10 წუთში და 9 საათი მე იქ. აუ ეს გადამინკიდა იქ. გარეთ წაიღე კაცო. ვაიმე. რა ჩამომიკიდე აქ პატარძნის ნიფხავივით. გასაკეთებელია. არა, შეიძლება ნუ რაღაცა რომ დასვენდება გიბადო თელი ის გაროჩე და მე გახარ და რა ვიცი. უნდა გაკეთეს დუშკაბინა. ხო ისე ყო დატო კაცი ვერ შედის მე იქ რო შეხვალ აქეთ რო გამოყავს всё არა ხალხა გავიგე ამერიკა მილანს დაარტყაო გული მისკდება რატო არ შეიძლება რომ ერთმანეთს ადამიანმა წყნა არ მშვიდად გაუგონ კი კარგია თუ გაჩერდება ეხლა ყველაფერი და ეს დაამშვიდებს მარა თუ მესამე მსოფლიო ომი დაიწყება და ჩვენი ქვეყანა იმდენად პატაწინა ქვეყანა ვართ ყველა ვარიანტში უნდა ვიყოთ ეხლა ჩვენთვის წყნარად და ჩუმად იმიტომ რომ აქ თუ მსოფლიოს ქვეყნები ერთმანეთს წაეკიდნენ ჩვენ მან შუაში მოხვედრა არ გვაწყობს მივხვდი მე მაგას როგორ არის მოდებული რაღაცნაირად აგვერდებით ომის გარცხლი მსოფლიოს რაღაცნაირად თითქოს პერიოდებია ხოლმე ესე რომ აი გადაუვლის ხოლმე ესეთ რაოდე მაღაზიაში კინო წასვლა რა მე მეგონა მაგიტო შემოხვედი რა მომენტი არა თუ კინდა რა მევი მე რა მეგონა შენ გიდოდა მაშინ არა ფერი
იცი ეს? არავის ყველასი. აუ ჩაიცვიო და დიხარ აქ ჩაიცვი თქო ვიდეოს ვიღებ. ნახევარი დღე საწოლში წოლის. ამ გასაკეთებელია იქ. პატარა რაღაცით ვერ გააკეთებ. მთელი გაყვანილობა ეგრე გაკეთებულია, წყალი არ ჩადის. ის ხო გავატარეთ დიდი ტროსი. არ უშველა იმ მჟავების ჩასხმამ კი არა, იმ ტროსმაც არ უშველა. ის უნდა. დუშკაბინა უნდა გაკეთდეს. ასკინე. და ბათუმში ახლა სახლები რო ნახე, მე არ ვიცი. უსაშინლეს ადგილს 130 ლარი მითხრეს, შაშან 140-ად ვიყავი. ახლა 150-200 ლარებს ამობენ დღეს ხალხო ქვეყანაში, სადაც ადამიანებს ხელფასი 600 ლარიდან ეწყებათ. არ ვიცი, პროსტა ვიზია გათვლილი ეს ფასები, არ ვიცი. მალე ალბათ თურქეთში დასვენება უფრო იაფი დაჯდება ვიდრე ბათუმში. რა ფასებია ისე ნეტა მართლა თურქეთში? რა საინტერესოა, იქ ხო არ წავიდეთ? აუ მე არ წავალ. რატო? რატო არ წახვალ? რატო? აუ ეს ხო ვერ არის ესეთი ადამიანი მე არ მინახია. ვერაფერში არასოდეს არ უნდა ჩაჯდე მართლა? აქედან თურქეთამდე რა ჩამოაგდეს კაცო? აი მე შენის მელე ღმერთოჩე. მანქანით ვერ გადავალთ? თურქეთი აქვე არ არის კაცო? არ ვიცი რაღა თურქეთში რა მინდა კაცო. რა გინდა და ბიჭო 200 ლარი ღირს ღამე? იქ რა ღირს არ ვიცი, შეიძლება იქ უფრო ძვირი ღირს, მაგრამ სოფელში დავისვა. რომელ სოფელში? აუ იქ რას დაისვენე? როდის დაისვენე? ესეა, მომდენო წელს კიდე უფრო მეტი იქნება და ასე საქმე. ხო და ჯამში მე დაკარგავენ მაინც ხალხს. ანუ ესე გამოვა რომ ქართველები საქართველოს კურორტებზე აღარ ივლიან. და წავლენ ტურებზე. მაგათაც ხო ეგაინტერესებს, ვისაც აქ ის ხო დაისვენებს, ხო? არა, იკა მაინც შემცირდება ძალიან ისა. შემცირდება კი, მაგრამ ვისაც აქ რა უცხოელები და მორჩა. ზედაფენა გონია მანდ დადის? დადი არის იქ ბალიზე და იმაზე. ზედაფენა ბათუმში საერთოდ არ დადის. ხო და ზედაფენა თუ არ დადის და შუაფენა არ დადის, ქვედაფენა საერთოდ ვერ დადის. ვიღა ივლის უცხოელები მარტო. და ისიც ერთ წელს რო ჩამოვა, ის აღარ ჩამოვა მეორეჯერ. აგე რუსები ის რო აქვს TikTok-ი და YouTube-ი ყველგან იძახიან რომ საქართველოს ბათუმი ძალიან ძვირია, ძალიან ძვირია, ძალიან ძვირიაო. ეგეინც არ ჩამოვლენ. ანუ ეხა ერთი დღე დღეში ანუ ნორმალური ბინა ვიძახი. თან მე არ ვიძახი ზღვის პირას, ხო? ზღვის პირას არა. მესამე ზოლი იყო. 8 კილომეტრის ფარგლებში ზღვიდან. ეს არა ზღვის პირა. ის არის სადღაც კილომეტრი ნახევარში, ანუ აზრს კი არა აქვს, მან ზღვაზე სიახლოვეს. ნახევარ. ანუ ერთი დღე 130 ლარს ზემოთ რო აჭარბებს, ერთი დღე. მე ვფიქრობდი რომ მაქსიმუმი იქნებოდა ეგ. იმენა უნამუსობა. 130 ლარი. ანუ თან მოდი ვთქვათ, რომ იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში 600 ლარიდან იწყება, 600 ლარზე ნაკლები ხელფასები არ არის? არის. კი, 600 ლარზე ნაკლები არის, როგორ არა? მაგრამ ვთქვათ, რომ 600-დან იწყება, ვთქვათ. ნახე, ოჯახის წევრები რო არიან, ზოგჯერ ერთი ან ორი მუშაობს.
ერთი მუშაობს თქვათ 1000 ლარად, კაი ვარიანტი ვთქვათ, მეორე 600-ად. 1600 ლარი აქვს ამ ადამიანს. მე იმიტომაც წერენ, რომ აი ორი ღამით მინდა სად არის კაცო? ორი ღამით მიდიან, 2-3 ღამით. სად არის? თუ დადიან ეგრე დადიან. ისა დღეში 150-100 ლარი ხადოს მარტო ბინაში, მარტო ბინაში. და მეორე 100. ანუ იმათიც მესმის, იმიტომ რომ ნახე, ეს ხო სეზონურია. მთელი წელი ამას რო ელოდები, ცდილობ რომ სულ ამ დროს ამოიღო. და თან თვითონაც ხარჯი ბევრი აქვს, იქ იმას გაგიფუჭებენ, იმას გაგიტეხავენ ის. 130 ლარი რო გაქვს. 130-ად რო აქვს, სულ 100 ყველა ვარიანტი რჩე. ყველა ვარიანტი. საშან ვისანაც ვიყავ იმას რომ მივწერე, ისა არ ვიციო, გავაქირავ თუ არა, ძაღლის გამო მითხრა ზუსტად ვიცი. ანუ მაშინვე მიპასუხა და რაღაც რაზე მიპასუხებდა, მაშინ ეგრე არ მინდა რომ უყურადღებოდ დამჩეთ და რაღაც და ანუ ისე მიპასუხა რომ დაინტერესებული იყო და ძაღლი რო გაიგო. არ ვიციო წელს გავაქირავებ თუ არაო. აი ეს რა, მაგრამ მაინც ეგეთია ზოგი. ალბათ არ უჭერს გაქირავება. არ მიტოვებენ სხვა გზას რა. ხო და სულთა ასე მე რა ივნის-ივლის აგვისტო 3 თვეა დაჟე 4 თვე სექტემბერიც 4 თვე ანუ ორობა რა. არა, ნახე ივნისი და სექტემბერი იაფიღებს. აუ ეხლა ივნისში ეხლა 70 ლარად არის ბინები, 2-3 კაციანი ბინები, ეხლა 70-ად არის და აწერია ივნისის ფასი არის 70 ლარიო. მერე ძვირია უკვე ივლისი, აგვისტო ყველაზე ძვირია. აგვისტო ყველაზე ძვირი იქნება. ხო, ივლისის შუადან უკვე ძვირდება და აგვისტო ყველაზე აგვისტოს 20-მდე. ანუ ივლისის შუადან აგვისტოს 20-მდეა ყველაზე ძვირი. და სექტემბრიდან მერე ისე ვიაფდება. იცი რატო? ზოგჯერ სექტემბერი დაჟე აგვისტოზე და ივლისეც კარგია, მაგრამ ზოგჯერ წვიმიანია და ცუდია. მაგრამ მაინც აგვისტოა ჯამში გამონაკლისის გარდა. ხო, იმიტომ რომ ქალაქში ყველაზე მეტად მაგ დროს ცხელა და ყველაზე კაი ზღვა მაგ დროს არის იდეაში. დაჟე აგვისტოს მეორე ნახევარი მომწონს მე. აგვისტოს მეორე ნახევარი აი ბოლო. ანუ არ ვიცი როგორ არის, მაგრამ აი ფასების ემატება. თან ეხა ეგ ძალიან შორია და მაგან რა გითხრა ფასი 130. ხო. ეგ არაფერი არ არის იქ ახლოს. აი არაფერი. ნინომაც მითხრა, იქ არაფერი არ არის. მე ხო გითხარი. თვითონაც მითხრა დაჟე. თვითონაც მითხრა. ოღონდ მომატყუა ზღვიდან მესამე ზოლიაო, მაგრამ ის მითხრა, რომ გითხრა, რომ რამესთან ახლოს არის მოგატყუეფო. რამესთანო, არაფერთან, ანუ ნახე როგორი მინდა იქ ცეროდენას პარკი როა ნურის ტბას ეძახიან თუ რას ეძახიან. აი მაგასთან, იქ დონასთან, ზღვასთან, აი ყველასთან დაახლოებით 9 კილომეტრის პარკი. ხო, აი ეგრე მინდა რომ ეხლა ის სადაც იყო 2 კილომეტრი ნახევარშია. ანუ ფეხით მინდა რომ მივიდეთ, მოვიდეთ. კი ბატონო, ნუ იქნება პირველი და მეორე ზოლი, მაგრამ იყოს მესამე და მეოთხე, მაგრამ ფეხით წასვლა და მოსვლა შეიძლებაოდეს. ინასარიძეც კაი იყო. ინასარიძე ძალიან მესამე ზოლი იყო. მე ინასარიძე ძალიან შაშან არ ვიყავით, ნუ ატყდი. ხო, მაგრამ საგებია, მაგრამ ეგეც კაი იყო. ინასარიძე მე ძალიან მომწონს. მე უფრო მეტად მომწონს ინასარიძე ვიდრე ეს კუჩა, გრიბოედო. ეს ვაფშე ახლოს. იცი რატო ძალიან მყუდრო გახსოვს, ძალიან მყუდრო ჩვენ მაგნიტის გვერდით ვიყავით იქ და გადაივლი უცებ ხარ ზღვაზე. ინასარიძიდან ზღვამდე იყო 350-400. ინასარიძე მე ძალიან მომწონს. აბა ინასარიძე არის ბინები ქირავდება ნახე. რა ვიცი მე დავწერე განცხადება და კი გამომეხმაურა რამდენიმე, მაგრამ პატარა ბინები აქვს ძალიან და თან მე გასაშლელი საწოლი და რაღაცა 20 დღე ხა გასაშლელი საწოლზე ვინ უნდა დაწვეს? 20 კაცო შენ მე გეტყვი ერთი. ოღონდ გქონდეთ. ოღონდ გქონდეთ მაგის გამო შენ თუ ნორმალური ფასი იქნება. ანუ 150-ში მოგცემო მითხრა გასაშლელი საწოლია. მე პრობლემა არ მაქვს ანუ საწოლი თუ იქნება პრობლემა გასაშლელ საწოლზე კი არა, როცა ძილის დრო მომდის. იატაკზე ვიძინე. აი მე. რა გასაშლელი, რა უჭირს გასაშლელი. ეგ არა, აი თავარი ცოტა ფართი იყოს. ანუ ეხლა ის ერთ ოთახში ხო ვერ იქნება. ცოტა ფართი იყოს და
გასაშლელ საძოლში 20 დღე კი არა 2 წელი დამწრები. რა პრობლემაა? ვიპოვი რაღაცას ყველა ვარიანტში ხაჯერდე რომ აქვს. შენ საწოლთ ოღონდ უნდა გქონდეს, მე ხო ვერ წავიღებ აქედან იმ საწოლს. მე თუ ვიბატარე მაშინ კონდეს და ვიწევი დიდი სიამოვნებით, ვაფშე არანაირი პრობლემა არ აქვს. 6 ადამიანი, წარმოიდგინე შენ 6 ადამიანი. ანუ მე ახალაშენებულები არ მინდა, იმიტომ რომ პაწაწინა ფართია, თქვია 2 ოთახიანი და არის 50 კვადრატი. ხო და მე მინდა აი ძველი აშენებული, როგორც ვიყავი, ძველი აშენებული, ისა 2 ოთახიანი, 3 ოთახიანი, სადაც საწოლები არის ნორმალური პირველ არა რაღაცა შიკი არა. აი ჩვენ რო ვიყავი ჩარანე, არ იყო არც ევრო რემონტი, არც ახალი რემონტი არ იყო, სკამები ვაფშე ჩავარდნილი იყო, სამზარეულოში საშინელი სიცხე იდგა და ძალიან ვიწრო იყო და იქ ვერ დაჯდებოდი წესიარად, მაგრამ ანუ ნორმალურად ვეტეოდით რა და ნუ კონდიციონერი იყო და ასე შემდეგ. და ხო კიდე ნუ მაგის პრიორიტეტი ის იყო რომ ძალიან კაი ადგილი იყო. თუმცა მე ზუსტად მაგ ბინის გამო ვამბობ რომ აღარ მინდა პირველი ზოლი და მეორე ზოლი რატო? ხო ქვია რომ ახლო არის ზღვასთან და ფასი დიდი აქვს. ფანჯრიდან ზღვას ვერ ხედავ. მე მიჩვეული რომ ვიყავი ჩალქში ჩვენი ფანჯრიდან ზღვის ხმა რომ ესმოდა. ეგ იქ არ არის ენაცვალე. ანუ ზღვის ხედებითაც არის, მაგრამ აღარი корпуსები უნდა მაგას. და ახლო პირველი მეორე ზოლი. აი მე 7 მერვე სართულიდან ჩანს ყველგან. ოღონდ იქით ხარეს უნდა იყოს ზღვის ხარ. თორე უკანა корпуსის უკანა მხარეს რას ნახავ? ეხა ის საინტერესოა ის ხალი ეხა ზაგრისგან უაეროდი ის რამდენად აქირავებს წერდა? არ უთქვამს. საინტერესოა ის. ესე თქვა რომ ნახე რომ მოუმატებდა, ნახე რა მითხრა, შარშან მე მგონი პირველ ზოლში ყველაზე იაფად მე მქონდა გაქირავებულიო 140 ლარზე იძახის. 140 იყო შარშან? ხო, არ დამიკლო არაფრით. პირველი და მაგის გამო, რადგან არ ბიუჯეტი არ მქონდა, ანუ 130 მქონდა მაქსიმალური გათვლილი რა და მაგის გამო 17 დღე ვიყავით, გახსოვს? დღეები მოვიკელით. დღეები მოვიკელით, 20 დღე მინდოდა და დღეები მოვიკელით, იმიტომ რომ ანუ სხვა ვერ ვიპოვე საჩვენო ნორმალური ვარიანტი და მოვიკელით დღეები. ბონი. კაი ამბო. მოდი ბონი. რასაკეთე? ნახოთ აბა იქ განცხადებების საიტებზე თუ არის რამე. მოდი. მოდი რატომ მოცხობ მოდი. ერთი 1000 ლარს მისდევდი ბონი ჩემზე სახელმწიფო. ბონიჩკა. ბონიჩკა ჩამოდი ხარ? როგორ გაზა შეხედე. ვაი მე შემოგევლოს დედა, ბონიჩკა ჩამოდი, გე დედა. ფასები იმატებს, მარტო ფასები. ბანახოთ. გირავდება დღიურად 2 ოთახიანი ბინა საბურთალოზე ქავთარაძეზე 50 ლარად. დიდუბეში 60 ლარად. არა იმას ვიძახი. გლდანში 30 ლარად და იმაში 200 ლარად გირავდება ბათუმში. გარანტია ქავთარაძეზე რას უყურებ? და ქავთარაძე რატო ამომიგდოთ და ბათუმი მიუთითე? ქავთარაძე რამდენი 50 ლარი? ბათუმი რა ისა? რა ქავთარაძე ძმაო? ოთხმოცი ლარი ხიმშიაშვილზე. ერთ ოთახიანი. შერიფ ხიმშიაშვილი. ამაზე აქირავებენ იმებს ახალაშენებულები როა. რამდენია? 80-90. ოღონ ერთი ოთახია. საძინებელიც ეგ არის, მისაღებიც ეგ არის. ხო. ხიმშიაშვილი პირველი ზოლია, მეორე ზოლი.
ორ ოთახიანი 200 ლარი. 4 ოთახიანი 90 დოლარი. 90 დოლარი რამდენი ლარია? აი 200 პლუს იქნება 230. 3 ოთახიანი 100 ლარი. საგეს. აბუსარიძის ქუჩა, აბუსერიძე ხო? მაგრამ ისა 3 ოთახიანი 60 კვადრატია და ეგ როგორ გამოდის, ვერ გავიგე. 3 ოთახიანი 190 კვადრატი მაინც უნდა იყოს და. აბუსერიძე ვიცი. ორი ის არის? ჩვენ გვინდა 130 ლარის პარკი ხო? 4 ადამიანი დაეტევა აქ. აი ნახე. გაჩვენებთ ახლა. აი ნახე როგორია. ეს არის მისაღები. ნუ აი ახლა აქ იდეაში ერთი კაცი დაწובה, ხო? რას არ დაწვევი თელი დარჩენი ცხოვრება. მე თო რატო იწევლი თავს რა გინდა? ნახე რა პატარა ზალა. ხუმრობ გაც. ერთი, ანუ ორი კაცი. ერთი იქ. ესია. ერთია. ესეც ორი. ეს ხო სხვადასხვა. თუ ერთია. მოიცა იქ დააბრუნე უკან. სხვა რაკურსით არა მე მგონი გადაღებული, ეს არ გვინდა. ეგ არის. ისა? არ ვიცი. არა, არ არის. აი ესეთი არ დგას იქ, ნახე. თუ ეგა. შპალერის ის ბაჩვენი ერთი. ერთი და იგივე შპალერი. მაშინ რა სადასად 60 კვადრატი. მოიცა რამდენი ოთახიანი უწერი? 100 ლარი. 3 ოთახიანი, 2 საძინებელი. ხო, 4 კაცი ეტევა აქ რა. მე დივანზეც დაწვება კაცი. 5. ერთი ფეხზე უნდა დარჩეს. აი ესეთები ქირავდება. 30 კვადრატი ასულა. რა არის კოსტავას 40 კვადრატი ორ ოთახიანი. ორ ოთახიანი, ორ ბისი. ეს არის აი ორ ოთახიანი 30 კვადრატი. რანაირად არის ორ ოთახიანი 30 კვადრატში ერთი ეს არის ეს გასართობი თემა სავარჯიშო. სავარჯიშებში. ხო სავარჯიშოა. აბა ეს რა არის? გორგასლის ქუჩა რომელია იგა? არ მახსოვს ზუსტად მოიცა ჩავწერე. ორი კაცი. 4 კაცი. ეგა მე მგონი. ეს ხო საძინებელია? გონი რაღაცა ვნახე. გორგასალი? აბა უყურე. რომელი ქუჩა? მოდი ჯერ შეხედე, აბა 3 ოთახიანი, ესე იგი 2 საძინებელი უნდა იყოს. ნახე, ეს მისაღებია. ერთი კაცი აქვს. 2, 3 კაცი. 5 კაცი. თუ გვერდ დაწვება მე მგონი კაცი. ეს იგივეა თუ სხვა არის? ეს იგივეა, 2 საძინებელი. ეს ვარდისფერი რო იყო ის არის. გადასაფარებელი თუნდა გამოიცი. ვარდისფერი რო იყო ის არის. ისა. ეს ოთახია. რა იცი? აი ვარდისფერი შპალერი 2 საძინებელია უწერია. ვარდისფერი შპალერი და იგი ყვავილებიანი გადასაფარებელი. ხო და ჩვენ რამდენი ვართ მე? რამდენი კაცი ვარ? აი ეს არის მე მგონი. ნახე სად არის აბა? ოღონდ 55 კვადრატია 3 ოთახიანი. 53 ოთახიანი 50 4 ადამიანისთვის უწერია. მე რა ქუჩა? არაზე გორგასალი, მაგრამ ეს პატარაა. 4 ადამიანი უწერია. ხემშიაშვილი, სუესენია ის ახალაშენებულები. ეგენი მოდის უკვე. მაქსიმუმ 3 ადამიანზე 2 ოთახიანი.
აი ძველი აშენებული корпуსები არ ვიცი ფაქტიად არ არის. 3 ოთახიანი 170 ლარად. შალამაზია ხედი. 80 კვადრატი, აი 170-ად. ვაიმე, ამას უყურე იქაც თვითონ. მოდი ნახე ხედი აქ. რა ფასია? 170 ლარი. აუ, აზრია კაცო. просто შეხედე. არ მინდა. შეხედე. ვაიმე. გორგასლის კუჩა. მოდი შეხედე, თორე მოგკლამ. გორგასლის კუჩა იდეალურია. მოდი. აი კუჩა. აი ეს იდეალურ ადგილას აზღვასთან. რა თმინდა კაც ჩვენ არ ვეტევით და იდეალურად კი არ მჩუქნიან. აი ყოფილა. მისაღები 2 კაცი. 4 კაცი. ეს იგივეა. ეს იგივე ფოტოები. 4 კაცი. 4. ვაიმე, ამ ხედისთვის მოვკტები. აი ერთ დღეს ხალხო, აი ასეთი ხედიანი ბინა თუ არ მქონდეს, მითხარით რომ ქალი არა ვარ. რომელი? ნახე. სანახე. ეს სადა მაღალია. ხო, მაგრამ შეხედე. აი ნახე რა ჩანს ყვა, ამაზე იმის ჩაქვის კიდე. აუ ეს ხო ყველაფერს დაიწუნე. ეს იცი რომელი ქუჩაა? წვეულებისთვის არ ვაქია, მაკდონალდსის წინ. ელიტ ელექტრონიქსის корпуსში. ხო, ვიცი ეს. 7-დან 100 მეტრში. ნუ მე 17 სართული. აუ! აუ, შანსი არ არის. 17 სართული რა უბედურება არის. 3 ოთახიანი 100 გორდილაძეზე 3 ოთახიანი 150 ლარად. გორდილაძე? ეს მგონი იმისი არის, ზუსტად იგივე უწერია, რაც იმას ეწერა, მერვე სართულია. მერვე სართული რომელიც არის? თუ ეს არა ეს იგივეა ხო? იგივეა მტდებული. სხვას ვხედებით просто. 4 ოთახიანი 180 ლარი. შენ 150. წევლების არ აქვს, სულ ერთ იგივე წერს ისა, ეტყობა ის არის მაკლერი. ინას არიძეზე 3 ოთახიანი 140. ესე იგი ვერ იშოვი რა. არა, მოიმატა. ანუ 20 ლარითაა მომატები. შარშანდოდან შედარი. ინას არიძე კაია. ინას არიძის ქუჩა მიყვარს ძალიან. აუ რა კაი ბინა. აუ. და დაგიგოხებდი 10 ლარი. აბა. არა? მაგაზე ფიქრობ სულ ნახე რა ბინა. ფართინა. ოუ, აქ იმა ბურთი თამაში ვიღაც. კი, მაგიტო აქირავებსო შენ ბურთი თამაში. აუ. მაგრამ რომელი სართული? აუ. 2 კაცი, 4 კაცი. მორჩა? აი აქაც ერთი რა. შენ მაინც აკობდი. მორი საძინებელი. მე-5 სართული. კაია. ზუსტად 200 მეტრი, ინასაიძის 15, ახალი корпуსი, სრული ავეჯე ტექნიკა, 150 ლარი, მინიმუმ 3 დღის ქირაობის შემთხვევაში მიდებულ პასი მოქმედებს ივნისის თვეზე. ივნისშია 150 ლარი მეგობარს. აი მე ხალხო მგონი დავჭით სახში რა სიტყვით ერთი უნდა ვნახო იმაში რაყის ბათუმში მეთქი კაც არა იქ თურქეთში სასტუმროები რო ოთხ კაცია. დიდი ის 3 ოთახიანები ვითომ 4 კაცზე აქვთ. ნინოს არიძე მეც მომწონს საქირავებლად.
ყველაფერთან ახლოსაა და სად უნდა ვნახო თურქეთში რამდენად ქირავდება? კობალოძეზე. ერთ ოთახი. აი სამხელა აივანი რაც მინდა. სად არის? მე-7 სართულია. ინასარიძეზე. 2 საძინებლება 4 კაცი ეტევა. აკვაპარკის ორბი ალიანსის და სავაჭრო ცენტრი გრანდ მოლთან. დიდი აივანი. 100 ევრზეა? 100 ლარია. მაგრამ 100 ლარი ალბათ აინახე. ივლისი, აგვისტო 120 უწევია. 120. ნუ ნორმალურია, მაგრამ არ დავეტევით. იმინა 4 კაცისთვის აი და დივანიც არა, აქ რო გაიშალოს ისეთი წასივრად. ანუ ინასარიძეზე მაინც არის რაღაცები რა. ანუ აი იქ რო იქაურ პონტში რო ვიყო გარკვეული ძალიან მარტივად ვიპოვიდი, მაგრამ ესე აქა ძალიან ძნელია. კოჩა 40 კვადრატი. 3 ოთახიანი 65 კვადრატი. ნიშარადის ქუჩაში პირველად გავიგე. პუშკინი. ხახო დამიწერეთ როგორ უნდა გავიგო იქ რა ფასები ვაფშე შეიძლება ისეთ ფასები ვაფშე არ ყირს და ორ კაცზე ამასე იაფიქ მაგრამ მაინტერესებს მაინც თურქეთში რა ჯდება და რო უკვე რა ძალიან ზემოთ ავიდა აქ ორ ფასები